და ასევე დღევანდელ ღონისძიებასთან დაკავშირებით ხალხი ზურაბიშვილის განცხადებაზე მინდა რომ პასუხი გთხოვოთ, იმიტომ რომ ის ამბობს რომ ხალხის ხატო ჩაიცი ეს ღონისძიება სახალხოზე უნდა გაიმართა წელიწადად. ჯერ ამ ღონისძიებაზე მათ ამ ღონისძიებაზე არის. რამდენიმე კვირის წინ ზუსტად ამ ადგილიდან ჩვენი ოლიმპიელები გავაცილეთ პარიზის ოლიმპიადაზე და ზუსტად ამ ადგილას ჩვენმა ოლიმპიურმა გუნდმა დადო ოლიმპიური ფიცი და მაშინ ჩვენ ვამბობდით და ეს ჩვენი ოლიმპიური გუნდის დევიზი იყო რომ უფრო მეტი შედეგი და უფრო კარგი შედეგი დამდგარიყო ვიდრე წინა ოლიმპიადაზე და ვინ იფიქრებდა რომ არათუ უფრო კარგი შედეგი ვიდრე წინა ოლიმპიადაზე, არამედ ისტორიულად საუკეთესო შედეგი ჩამოიტანა ჩვენმა ოლიმპიურმა გუნდმა. 3 ოქრო, 3 ვერცხლი, 1 ბრინჯაო. ამ შედეგი ჩვენ 206 გუნდს შორის 24 ადგილზე ვართ და ამით საუკეთესო შედეგი გვაქვს ისტორიულად. გარდა ამისა, ჩვენმა ოლიმპიურმა გუნდმა, რომელიც 28 სპორტსმენისგან შედგებოდა, აჩვენა, რომ სპორტული წარმატებისთვის არ არის აუცილებელი ქვეყნის სიდიდე, არ არის ყველაზე გამსაზღვრელი ქვეყნის სიდიდე, არის გამსაზღვრელი არის ნიჭიერება, მონდომება, მიზანდასახულობა და ჩვენმა გუნდმა გამოიჩინა და ჩვენი სიდიდიდან გამომდინარე თუ შევხედავთ მოსახლეობის მიხედვით მე-7 ქვეყანა ვართ ამ 206 გუნდს შორის ჩვენი შედეგით. ამიტომ მინდა მე განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო უბრალოდ სპორტისთან მთლიან გუნდს, ოლიმპიურ კომიტეტს, ყველას პერსონალს, ექიმებს, რომელმაც თავისი წვლილი შეიტანეს ამ შედეგში. მათ ვინც შეიძლება ამ ოლიმპიადაზე მედალი ვერ მოიპოვა, მაგრამ თავისი გვერდჩიდგომით, თავის თანაგუნდელის გამხნევებით ეს ამ შედეგამდე მიიყვანა თავისი თანაგუნდელი, რომელმაც მედლები მიიღეს და მინდა ასევე მადლობა გადაუხადო მათი ოჯახის წევრებს, რომლებმაც საკუთარ ცხოვრება მიუძღვნეს ჩვენი სპორტსმენების სპორტულ კარიერას და ეს შედეგები სწორედ აქედან გამომდინარე გახდა შესაძლებელი. საერთო ჯამში ეს არის კრეფსითი შედეგი ჩვენი ერის ძალისხმევისა. როგორც სპორტული ფედერაციების თუ დაწყებული ასე ვთქვათ საბავშვო პერიოდიდან სპორტი დაინტერესებით გვერდჩიდგომით სახელმწიფოს მხრიდან, რომელიც სპორტულ ფედერაციებთან მუშაობს სწორედ ამ მიმართულებით. ყველა ეს საერთო ჯამში შედეგი არის სწორედ აი ამ ხანგრძლივი და ხანძრის შრომის, რომელიც ჩადებული არის. ახლაც გქონდა საუბარი, ჩვენი ოლიმპიელები, ოქროს მედალის მფლობელი, ვერცხლის, ბრინჯაოს მედალის მფლობელები, მათი კარიერა რამდენიმე წლის წინ დაიწყო, მოდის როცა ისინი ჯერ კიდევ ბავშვები იყვნენ და სწორედ ის რომ ფედერაციებმა აღმოაჩინეს, დაინახეს პოტენციალი მათში, განავითარეს და საუკეთესო ფორმაში ჩააყენეს იმისთვის, რომ ეს შედეგი მიეღწიათ. კიდევ ერთხელ მოკლედ დიდი მადლობა მინდა ყველას გადაუხადო, ყველა სპორტსმენს, განსაკუთრებით ასევე აღნიშნავ ქალბატონ ნინო სალუქვაძეს, თანამედროშე ჩვენი ოლიმპიური გუნდისა, რომელიც რომელთვისაც მე-10 ოლიმპიადა იყო და ის არის რა თქმა უნდა ასევე მაგალითის მიმცემი ყველა სპორტსმენისთვის, არა მხოლოდ საქართველოში, არამედ გარეთაც, იმისთვის რომ ყველას შეუძლია ბევრ ოლიმპიადაზე მიიღოს მონაწილეობა და აჩვენოს სპორტული შედეგი. ხალხისთვის რატომ იყო გახსნილი ეს ღონისძიება? თქვენს ამბობთ, ასეთი კარგი შედეგი ჩვენ დაგვიგვიდნენ სპორტსმენები ქვეყანაში. სახალხოზე იმი არ მოიწვია ხალხობას, როგორც მაგალითად ფეხბურთელების შემთხვევაში, თუ იმის გამო რომ მაშინ მოხდა ინციდენტი და როდესაც იდაბურებდა პრემიერი სცენაზე გამოვიდა და მას ტბენით დახვდნენ, ამის პრევენცია ხომ არ სურდა ამ შემთხვევაში ქართულ ოცნებას, რომ იგივე არ განმეორებულიყო და ამიტომ ასეთ ვიწრო სივრცეში თუ შეიძლება ასე ვთქვას, გაიმართა დღევანდელი ღონისძიება და მიღება. ქართული ხალხის ამ ზეიმს, რომელსაც ჩვენ ეს დღეები აღნიშნავთ, ვერაფერი არ გააფიჩებს და მე ასეთი შთაბეჭდილება მორჩება, რომ ქალბატონ სალომეს დღევანდელი განცხადების მიზანი სწორედ ეს იყო, რომ ამ ზეიმშიც რაღაცა ხინჯი შეეტანა, რაც რაშიც ჩვენ არ უნდა ვუყოთ უბალოთ ქალბატონ სალომეს, მთელი ერი ზეიმობს, ყველა ზეიმობს ამ გამარჯვებას და გვიხარია განსაკუთრებით ჩვენი ოლიმპიელების ეს შედეგები და ჩვენ მათ შორის უმაღლეს ჯილდოებზე წარდგენით ვეცადეთ გვეჩვენებინა ჩვენი სახელმწიფოს დამოკიდებულება ჩვენი ოლიმპიელების მიერ. აგვისტოს კვლევის შემდეგ
დამაჯერებლად ვუსწრებ მეორე ადგილის მქონე ნაციონალურ მოძრაობას, რაზე მიიჩნევს სოციალიზმის შედეგად. საერთაშორისო მე მგონი ამ კვლევების და რიცხვების გარეშეც განწყობები ძალიან ნათელი არის, მათ შორის ვატყობ ჩვენ ოპოზიციას, რომელიც რეგიონში როგორც იქნა გავიდნენ და აქამდე სტუდიებიდან ვერ გამოდიოდნენ და გავიდნენ რეგიონში და ვატყობთ მათაც, რომ ძალიან კარგად გრძნობენ რა განწყობები არის მოსახლეობაში და ამას ასახავს საერთო ჯამში, ან როგორ შეიძლება რომ სხვანაირი შედეგი იყოს, როგორ შეიძლება წარმოვიდგინოთ ის, რომ ქართველი ხალხი თავს მოატყუებინებს ამ ნაციონალურ მოძრაობას იმით რომ რაღაც სხვადასხვა ჯგუფება დაიყოფიან და ამით ფიქრობენ რომ ვინმეს მოატყუებენ რომ ხმა მიაცემინონ ნაციონალურ მოძრაობისთვის და დააბრუნებინონ ის ძალადობრივი რეჟიმი რომელიც მათ ჰქონდათ დამყარებული. ამიტომ ეს არის ლოგიკური შედეგი ქართველმა ხალხმა არაერთხელ აჩვენა სიბრძნე და ამ შედეგს საბოლოო ჯამში 26 ოქტომბერს მოხდა. ბატონო შალვა, შეიძლება კითხვა მინდა დავისვათ რუსული ტროლების ეკაუნტებთან დაკავშირებით. Facebook-მა გააუქმა და წაშალა რუსული ტროლების 66 ეკაუნტი. ამ ეკაუნტებით რეალურად ეს ეკაუნტები გამოიყენებოდა იმისთვის, რომ რუსული კანონის მხარდამჭერი პროპაგანდა ყოფილიყო გავრცელებული და რუსული კანონის მხარდამჭერი განცხადებები ყოფილიყო და პროპაგანდა ამ ტროლების მიერ. რუსეთში ხდებოდა ეს. არა, საქართველოშიც იყო ეს ეკაუნტები და საქართველოშიც მუშაობდა. თქვენ რუსული კანონის მხარდასაჭერად ამ ეკაუნტებს იყენებდით, რუსულ ეკაუნტებს იყენებდით? მე თქვენი მოყოლილი ისტორია და ასე ვხვდები მე რომ ეს იყო რუსული ანგარიშები სოციალურ ქსელში, რომელიც სავარაუდოდ რუსეთში რომელიღაცა კანონთან დაკავშირებით რაღაცა პროპაგანდას ეწეოდნენ ალბათ. ამიტომ არ ვიცი რუსეთში მისაღებ რუსულ კანონებში სადაც რუსული ანგარიშებია ჩართული, მე ვერანაირ პასუხს ვერ გაცნობ. ეს ეკაუნტები ჩვენს ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკური ბოდიში მეგობრებობით და პირეთებში მაგის პასუხი მე რუსეთში რუსულ კანონებს რომელიმე რუსული ანგარიშები თუ აიმენეთ ერთობიან ამას ვეცადებ. სხვა პასუხი არ მაქვს. საპასუხი ამ კითხვაზე არ რა შეეხება აგვისტოს ომის გამოძიებას რა შეეხება ჩვენ განცხადება ვნახეთ ხალხი გისმენთ და რუსულ ტროლებს იყენებთ საკუთარი პროპაგანდაში. მოგეთ კიდევ თქვენ მოყოლილი ისტორიიდან იკვეთება შემდეგი ასე ვთქვათ შემდეგი ისტორია იკვეთება რომ რუსეთში რაღაც რუსულ კანონებზე იყო მსჯელობა, სადაც რუსული ანგარიშები იყო ჩართული და მე როგორ გიპასუხეთ ქვეყანაზე რომელიც არა თქვით რომ რუსეთშია და რაღაც რუსული კანონები და რუსული ანგარიშებია და როგორ გითხრათ თქვენ ვისაუბროთ შეგვიძლია ქართულზე ვისაუბროთ. რაც შეეხება 2008 წელს თქვენ ნახეთ პოლიციამჭოს განცხადება და ფიქრობ მნიშვნელოვანია ის რომ ის ღალატი რომელიც ჩვენ თვალწინ მიმდინარეობდა და ხა თავს მოითხოვს ნურამი ამ ღალატს ჩვენ უყურებთ ჩვენ ვართ ამ ქვეყნის მოქალაქეები ჩვენ გამოვიარეთ 2008 წლის აგვისტო როგორც მოქალაქეებმა და ხედავთ ამაზე ყველაფერი ხდებოდა ჩვენ თვალწინ ჩვენ ნახეთ ნაციონალურ მოძრაობა რომელმაც მხარი დაუჭერა რეზოლუციას რომლითაც ისინი ხელს ადებდნენ ქართულ ჯარისკაცებს და აბრალებდნენ ომის დანაშაულს ეს ჩაიდინა ნაციონალურ მოძრაობა ჩვენ ნახეთ ნაციონალურ მოძრაობა რომელმაც აღიარა ტალეაბინის დასკვნა რომლის მიხედვითაც მიხეილ სააკაშვილი იყო ის რომელმაც ცეცხლი გახსნა ამ დასკვნის მიხედვით და მათ შორის იმ რეზოლუციის მიხედვით. ეს არის ყველა ის გადაწყვეტილებები, რომლის თანამონაწილე არის ნაციონალური მოძრაობა. ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის რეზოლუცია, ტალეაბინის დასკვნა, რომელსაც ისინი დაეთანხმდნენ და ასე შემდეგ. ამიტომ ყველაფერს ამაზე რა თქმა უნდა გაიცეს პასუხი. ჩვენ ქართულმა ოცნება შევძლებთ ის რომ შემოვაბრუნეთ საერთაშორისო სასამართლოში მიმდინარე დავები და გავამართლეთ ქართული ჯარისკაცები, რომელსაც აბრალებდნენ ომის დანაშაულს ნაციონალურ მოძრაობა, სწორედ ევროსაბჭოს რეზოლუციის მეშვეობით, გამართდა ყველა ჯარისკაცი და სამხედრო და დამნაშავედ იქნა ცნობილი
სეპარატისტული რეჟიმის ხელისუფლების წარმომადგენლები და ასევე გენერალი ბორისოვი, რომელზეც დაკავების ორდერიც კი გამოსცა ჰააგის სასამართლომ, რომელიც გარდაცვლილი არის უკვე და ორდერი რა თქმა უნდა ვერ აღსრულდება, მაგრამ ეს გააკეთა ქართულმა ოცნებამ და ჰააგის სასამართლომ დაადგინა, რომ 2008 წლის აგვისტოში ერთადერთი ვინც ჩაიდინა ომის დანაშაული ეს იყო სეპარატისტული რეჟიმი და რუსი სამხედროები და მეორე სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება, რომლითაც მივახციეთ იმას, რომ სასამართლო დონეზე აღიარებული იქნა, რომ საქართველოს ტერიტორიები ოკუპირებული აქვს რუსეთს. ანუ ქართულმა ოცნებამ მიუხედავად იმისა, რომ ნაციონალურ მოძრაობა აბრალებდა ომის დანაშაულს ქართულ ჯარისკაცებს და ასევე ყველა ამ რეზოლუციებს თუ დასკვნების თანამონაწილე იყო, შევძელით ის, რომ ვაღიარებინეთ სტრასბურგის სასამართლოს, რომ საქართველოს ტერიტორიები ოკუპირებული არის რუსეთის მხრიდან და ვაღიარებინეთ ჰააგის სასამართლოს, რომ ომის დანაშაულები ჩადენილი იქნა მხოლოდ სეპარატისტული რეჟიმის თუ რუსის სამხედროების მხრიდან. Ატაშავა გაეროში რუსეთის წარმომადგენლის მოადგილე წაიკითხა პრინციპად. ამას მასშტაბში. გაეროში წაიკითხა რუსეთის წარმომადგენლის მოადგილემ ციტატა ქართული ოცნების პოლიციის განცხადება. რატომ მოეწონა? გასაგებია გიხმობდათ დავველოდოს. ხო, მე ხა ვინ რა ციტატას წაიკითხა და გამოიყენებს ამას ხა ჩვენ ვერაფერს ვერ ვთქვით, მაგრამ კარგია თუ ციტატებს უყურებენ ჩვენი განცხადებებისა, სადაც ისინი ასევე ამოიკითხავენ, რომ მთავარი მიზანი რაც აქვს ქართულ ოცნებას, ეს არის საქართველოს დეოკუპაცია. ამიტომ ეს ციტატები შეუძლიათ წაიკითხონ. დელეგატებთან დაკავშირებით ვთქვათ, რომ დელეგატები რომ ვთქვათ ამ ინსტიტუტის სხვაჩვენე ჩვენ პარლამენტში ქონდა ამაზე მსჯელობა, როგორ რა ფორმა გამოგვენახა ჩვენ შემდეგი მოწვევის პარლამენტისთვის, იმისთვის რომ ის დანაკლისი, რომელიც მაჟორიტარული სისტემიდან და პროპორციულ სისტემაზე ავტომატურად წარმოეშვებოდა, გარკვეული ვაკუუმი ან ხიდის ნაკლებობა პარლამენტსა და ადგილებს შორის ეს რითი შეგვეცდა და ამაზე სხვათა შორის სხვადასხვა მათ შორის საერთაშორისო ორგანიზაციასთან თანამშრომლობით კვლევებიც კი ჩავატარეთ სხვა ქვეყნებში რა გამოცდილებები არის. და საბოლოო ჯამში იცოდა პარლამენტმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ ზედმეტი ფორმალიზების გარეშე მიეცა ყველა პარტიისთვის შესაძლებლობა, რომ პარტიულ სიაში გამოეყო ადამიანები, რომლებიც პასუხისმგებელი იქნებოდნენ ამა თუ იმ რეგიონზე. და აქედან გამომდინარე არის, რომ ჩვენ ყველა ამ ოლქში დავასახელებთ ჩვენს დელეგატს იმისთვის, რომ მომავალ პარლამენტში ყველა რეგიონს, როგორც აქამდე, კონდეს გარკვეული განცდა, რომ პარლამენტში არის ადამიანი, რომელიც უშუალოდ ვთქვათ, მისი საკონტაქტო პირი არის და ზრუნავს ამ რეგიონზე. აქედან გამომდინარე, ვფიქრობ, რომ გარკვეულწილად მართალია სრულად ვერ შევძლებთ ამ დანაკლისის შევსებას, მაგრამ გარკვეულწილად ცდილობა არის ეს, რომ ხიდი პარლამენტსა და რეგიონებს შორის კვლავ შენარჩუნდეს და ის კონტაქტი ან შესაძლებლობა რაც აქვს მოქალაქეებს ეს კონტაქტი. ბატონო შავა, იცით რა მოინტერესებს? ეშინია თუ არა ქართულ ოცნებას სამართლებებს? აი, ეშინია თუ არა და ამიტომაც ხომ არ არის აწევა. წავიდა ის